Parul reclama Batumi Sagrablom centralul Kuchepshi politicuri și narcis განცხადების გაკვრა აგრძელა, თუმცა მშენებლობებზე ბენზო გასამართსად გურებში და სხვა კომერციულ ობიექტებზე ბოლო დროს გაკრულ ბანერებზე უჩვეულოდ ხშირად ფიგურირებს ციფრი 5. 5-დან 55%-ამდე ფასდაკლება. Ყოველი მეხუთე უფასოდ. Აქციის დასრულებამდე დარჩა 5 თვე. Მარკეტინგული ხრიკი თუ ფარული პოლიტიკური რეკლამა არჩევნების წინ ჩვენი რეპორტაჟი ბათუმიდან. 5 წელიწადში ბათუმი იქნება მსოფლიოს საუკეთესო ქალაქი. Პრეზიდენტის ფოტოსთან ერთად ბანერზე ტრამპის ეს სიტყვები ბათუმის შესასვლელში რამდენიმე კვირაა გაჩნდა. Აქციამდე დარჩა 5 თვე, ყოველი მეხუთე უფასოდ. Სამშენებლო კომპანიის ამშინარსის ბანერები კი ხიმშიაშვილის ქუჩაზე რამდენიმე დღის წინ გამოფინეს. Კოალიცია ქართული ოცნების წევრი კობა ჩხაიძე ფიქრობს, რომ ეს მართველი გუნდის შეფარული პოლიტიკური რეკლამაა. ეს არის რა თქმა უნდა ფარული რეკლამა და ამაზე არა სამთავრობოები და პოლიტიკური პარტიები გააკეთებენ რეაგირებას. თანაბარობას არ ღვევს დღეს ის კერძო კომპანიების მიერ დაწყებული ხუთიანის გაპიარება, რომელიც ხდება ქალაქის სარეკლამო ბანერებზე. Politicosis მოსაზრებას არ ითანხმება სამშენებლო კომპანიის მენეჯერი. კომპანიაში ამბობენ, რომ ციფრი 5-4-ით ერთ თვეში შეიცვლება, სამ თვეში კი ბანერზე ციფრი 2 გაჩნდება. Არანაირი პოლიტიკური რეკლამა არ არის, ეგ უბრალოდ ნამდვილად 5 თვე დარჩა სახლის დამზადებამდე. ერთ თვეში დაიწერება 4 თვე. ორ თვეში დაიწერება 3 თვე და ასე შემდეგ. 5%-დან 50%-ამდე ფასდაკლება აჭარის რეგიონში გასართობ და დასასვენებელ ობიექტებში. ეს უკვე ვისოლის ბენზინ გასამართის სადგურია ბათუმში. ადგილი აქვს გარკვეულ ფარულ მხარდაჭერას ჩემი აზრით, თუმცა ვფიქრობ, რომ ეს იმუშავებდა იმ შემთხვევაში, რომ იდენტიფიკაცია არ არსებობდეს აქამდე ნაციონალური მოძრაობის და ციფრი 5-იანის. დღეს ეს არ იმუშავებს. Da, ასეთი ტიპის რეკლამას პრინციპში აზრი არ აქვს. Არასამთავრობო ორგანიზაციას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს იურისტი ამბობს, რომ ორგანიზაციამ წინა არჩევნებზე კომპანიებს რეკომენდაცია მისცა მოერიდონ წინა საარჩევნო ბანერებზე ციფრების აფიშირებას. Წინა საარჩევნო პერიოდში უმჯობესი იქნება, თუ კი კერძო კომპანიები თავს შეიკავებენ რომელიმე კონკრეტული ნომრის თავენ ბანერზე გამოტანისგან, იმიტომ რომ შეიძლება ასოცირება გაჩნდეს ამ მრჩეულში რომელიმე კონკრეტულ პოლიტიკურ პარტიასთან. ჩვენს ორგანიზაციას ჰქონდა რეკომენდაცია, რომ კერძო კომპანიებს თავი შეეკავებინათ წინა საარჩევნო პერიოდში მსგავსი ტიპის ბანერების გამოქვეყნებისგან. ბათუმის საკრებულო ბაქოს, ჭავჭავაძისა და გრიბოედოვის ქუჩებზე ძველ და ახალ ბულვარში და ძველი ბათუმის ტერიტორიაზე პოლიტიკური შინაარსის განცხადებების გაკვრა ცოტა ხნის წინ აკრძალა.